Ager უკვე 12 წლის განმავლობაში ბიძინა ივანიშვილის მიერ ძალაუფლების შენარჩუნების საიდუმლო, თუმცა რაღაც საიდუმლო სრულიად მკაფიო ფორმულა ბუნდოვანების შექმნაში. ამ ბუნდოვანებაში მითოსური მტრების, მათთან დაპირისპირების და რეალური საფრთხეების გაფერმთალებასა და გადადღაბნაშია. Мис боло саджаро გამოცხადებაში ტრამპის გაპრეზიდენტებასა და რესპუბლიკელების გამარჯვებაზე გაკეთებული აქცენტი და დადებული ფსონი კვლავ ბუნდოვანების პოლიტიკის გაგრძელება შედარებით უფრო მკაფიოდ პერსონალიზებული ადრესატით როგორც არის ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიაში ალბათ ერთ-ერთი ყველაზე არაპროგნოზირებადი პრეზიდენტი დონალდ ტრამპი ივანიშვილი გვეუბნება და რაც თავარია ამერიკელებსა და ევროპელებსაც ეუბნება Демократების ადმინისტრაციასთან ვერანაირად დაალაგდა ყველა შანსი ამოწურულია. ისინი ქიმერული გლობალური ომის პარტიის გავლენის ქვეშ მყოფი პოლიტიკური ისტაბლიშმენტის ნაწილი არიან. ევროპელები ხომ საერთოდ ამერიკელების აგენტები და ყურმოჭრილი მონები. ამიტომ ერთადერთი რისი და ვისი იმედიც აქვს ტრამპი და რესპუბლიკური ადმინისტრაცია. Тумца земот нахсенები არა პროგნოზირებადობის ნიშნით გამორჩეული ტრამპის შემთხვევაში თუ რაიმეზე ზედმიწევნით სიზუსტით შეიძლება პროგნოზის გაკეთება ეს ჩინეთის მიმართ მკაცრი პოლიტიკის შენარჩუნება და გაგრძელება ამას ემატება ვიცე-პრეზიდენტობის კანდიდატის ვენსის მთავარი პოლიტიკური მახასიათებელი. მან თავისი ადგილი ამერიკულ პოლიტიკასა და სენატში შტატების დეინდუსტრიალიზაციისა და ჩინეთში წარმოების ძირითადი ნაწილის გატანის და შესაბამისად უბრალო ამერიკელების სამუშაო ადგილების დაკარგვის კრიტიკით დაიმკვიდრა. და ყველა მისი პოლიტიკური თუ საკანონმდებლო ინიციატივა ჩინეთის გავლენების შეზღუდვასა და ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესების უფრო მკაცრად გატარებას ემსახურება. მოკლედ რომ ვთქვა როგორ მოიქცევა ტრამპი უკრაინასთან მიმართებაში? რა პოზიციას დაიჭერს აბორტების აკრძალვასთან დაკავშირებით? ეცდება შეაჩეროს თუ გააგრძელოს ბაიდენის მიერ ინიცირებული გრანდიოზული მასშტაბის ინფრასტრუქტურული პროექტები ფედერალური ბიუჯეტით? და კიდევ ბევრი სხვა ამერიკელებისათვის მნიშვნელოვან კითხვაზე პასუხი შეიძლება მართლაც ბუნდოვანი იყოს მისი არაპროგნოზირებადობის გამო. ერთადერთი საკითხი, რასთან დაკავშირებითაც ყველაფერი წინასწარ ნათელია, ეს სწორედ ჩინეთთან ტრამპის მომავალი ადმინისტრაციის მკაცრი დამოკიდებულება, რაც ასეთივე ხისტ გაგრძელებას პოვებს ჩინეთის მოკავშირეებთან მიმართებაშიც. გასული კვირის ქართული საინფორმაციო ნაკადის ბოლო ერთი შეხედვით ნაკლებად შესამჩნევი, თუმცა მნიშვნელოვანი ინფორმაცია საზოგადოებრივ მაუწყებელზე ჩინეთის სახალხო დემოკრატიული რესპუბლიკის ელჩის ინტერვიუს უკავშირდება. ვაზიანის ახალი აეროპორტის მშენებლობასთან დაკავშირებით დასმულ შეკითხვას მან ასეთი პასუხი გასცა: ვიმედოვნებთ ამ პროექტზე ორ მხარეს შორის ახალი თანამშრომლობაც შედგება. იმედი გვაქვს შედგება. ანუ დიდი ალბათობით ეს საკითხი უმაღლეს დონეზე უკვე გადაწყვეტილია და დედაქალაქის მახლობლად ყველაზე დიდი ინფრასტრუქტურული და ამავე დროს სტრატეგიული პროექტის მშენებლობაც ჩინელების ხელში აღმოჩნდება. აღარაფერს ვამბობთ იმაზე თუ რამდენად დაუშვებელი და მიზანშეუწონელია ამ ტერიტორიაზე მოქმედი უნიკალური სამხედრო საწვრთნელი კომპლექსის გაუქმება. დროების მაყურებელს შეხსენება არ ჭირდება, რომ სწორედ ჩინურმა კომპანიამ უნდა განახორციელოს ანაკლიის აქამდე საბოტირებული ღრმაწყლოვანი პორტის პროექტი. ასევე ჩინური კომპანიების მეშვეობით ხორციელდება მაგისტრალების პროექტები, მათ შორის რიკოთის საუღელტეხილო და ქვეშეთ ლარსის მონაკვეთებზე. შეგვიძლია ქვეშეთი კოპის ბოდიში. შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ ჩინელების მონაწილეობა საქართველოს სატრანზიტო რესურსის ხერხემლის ოპერირებასა და კონტროლში დომინანტური ხდება. კიდევ უფრო მეტად მნიშვნელოვანია ჩინეთთან დაახლოვების პოლიტიკური კომპონენტი. ყოველგვარი წინასწარი მოლაპარაკებების, საზოგადოების ინფორმირების, დებატების გარეშე სიურპრიზად გვამცნეს სტრატეგიული პარტნიორობის სტატუსი, მათ შორის პოლიტიკურ-იდეოლოგიური თანამშრომლობისა და მტრებთან და მეგობრებთან პოზიციონირების ნაწილში. ახლა კი უბრუნდები იმას, რითაც დავიწყე და მათ შორის პირველ რიგში ბიძინას კერპის მიმდევართა გასაგონად ვსვავ კითხვას. ივანიშვილმა დაუკითხავად ჩვენსავე სტრატეგიულ პარტნიორებთან შეთანხმების გარეშე და უფრო მეტიც მათ ზურგს უკან, მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე გავლენიან სუპერ სახელმწიფოსთან, ჩინეთთან,
აიღო იმ ტიპისა და მასშტაბის ვალდებულებები, რომელიც საქართველოში ჩვენი ქვეყნის მთავარი სატრანზიტო რესურსის ფაქტობრივად სრულ კონტროლსა და შავი ზღვის უსაფრთხოების სისტემის არსებობასთან დასავლური და პირველ რიგში ამერიკის შეერთებული შტატების გაცხადებულ სტრატეგიულ, ვიმეორებ, სტრატეგიულ ინტერესებთან მკვეთრ წინააღმდეგობაში მოდის. რაც ამ შემთხვევაში კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, შეერთებული შტატების პრეზიდენტი მომდევნო 4 წლით კიდევ ერთხელ შეიძლება გახდეს დონალდ ტრამპი, რომლის მთავარი სამიზნე იყო და რჩება ჩინეთი, როგორც გლობალური მასშტაბის გამოწვევა ამერიკის შეერთებული შტატებისთვის. მოცემულობა ასეთია. ყავს ბიძინა ივანიშვილი, რომელმაც საქართველოს უსაფრთხოების სისტემა ფაქტობრივად ჩააბარა რუსებს, ხოლო ჩვენი ქვეყნის ინფრასტრუქტურა და ეკონომიკა ჩინეთს. უკანასკნელთან სტრატეგიული ურთიერთობების ვალდებულებების ფორმალურადაც განმტკიცებული სტატუსით. გვეუბნება, რომ დემოკრატების ადმინისტრაციასთან ურთიერთობის ყველა რესურსი ამოწურული აქვს, მთელს ფსონს დებს ტრამპის ადმინისტრაციაზე, ტრამპის, რომელიც მკაცრად უპირისპირდება ჩინეთს და მისი გავლენების ზრდას მსოფლიოში. ყურადღება კითხვა. თუ შეერთებული შტატების არჩევნებში მართლაც გაიმარჯვებს დონალდ ტრამპი და ამერიკას ეყოლება რესპუბლიკური ადმინისტრაცია, როგორ უნდა მოიქცეს ივანიშვილი იმისთვის, რომ გადარჩეს? პასუხის ა ვარიანტი. ეცადოს ტრამპის ადმინისტრაციას აუხსნას, რომ ჩინელები კარგი ხალხია, სიძინპინი ამერიკის ინტერესებს არ უპირისპირდება საქართველოში, პორტის, აეროპორტის და სხვა საკვანძო სტრატეგიული ინფრასტრუქტურის მათთვის გადაცემა ტრამპისა და ამერიკელების ინტერესებშია და ერთმანეთს ავსებს, ხო, როგორც ბოლოს გითხრა. და პასუხის ბ ვარიანტი. გადააგდო ჩინეთი. დეზავუირება გაუკეთოს პეკინთან გაფორმებულ ხელშეკრულებას, გააუქმოს მთავრობის გადაწყვეტილება ანაკლის პორტის მშენებლობის უფლების ჩინური კომპანიისთვის გადაცემაზე და უარი თქვას დაპირებაზე თბილისში ვაზიანის ახალი აეროპორტის მშენებლობის და ოპერირების უფლების ჩინელებისათვის მიკუთვნებასთან დაკავშირებით. ახლა ცადეთ ამ დილემიდან ერთ-ერთი პასუხი აარჩიოთ. ანუ, როგორ ფიქრობთ, შეძლებს ივანიშვილი, ტრამპი და მისი ადმინისტრაცია დაარწმუნოს, უფრო სწორედ გადაარწმუნოს, რომ ჩინეთი ამერიკის ინტერესების და გავლენების წინაამდე გარმოქმედებს და ბიზნეს ჩინეთისადმი ლოიალობა ვაშინგტონთან ახალი ურთიერთობების ჩამოყალიბებასთან თავსებადია, თუ გადააგდოს პეკინი? ივანიშვილის პიროვნულ მახასიათებლებში, თუ კი რომელიმე ეპითეტი აქტუალურად და ყველაზე დამაჯერებლად გამოიყურება, ეს სიტყვა გადამგდებია. სხვათა შორის ამ უნარით თავად ბატონი ბიძინა საჯაროდაც ხშირად ამაყობს ხოლმე. გამოვიყენე და ასე შემდეგ. ამდენად ბიძინას კულტის მხარდამჭერების მოსალოდნელ პასუხებში დიდი ალბათობით ეს მეორე პასუხი გაიმარჯვებს. ახლა კიდევ ერთი კითხვა, რომელზე პასუხსაც მე აქ არ გეტყვით, არც დავწერ, უბრალოდ დავსვა კითხვას და ჩემს საუბარსაც ამით დავამთავრებ. როგორ ფიქრობთ, თუ კი მის და საუბედუროთ, ივანიშვილს საჯაროდ გაცხადებული ოცნება აუხდა და ტრამპმა გაიმარჯვა, შესაბამისად ბიძინა გადაულახავი დილემის წინაშე აღმოჩნდა, რომლიდან გამოსავალიც ჩინეთის და სიძინპინის გადაგდებაა. რას ფიქრობთ? როგორ დაუმთავრდება ასეთი თამაში ჭორვილე მილიარდელს, რომელსაც დასავლეთში ნდობა განულებული აქვს? იფიქრეთ და პასუხით უგინდათ მომწერეთ, თუ არა თქვენთვის დაიტოვეთ. გამოგადგებათ 26 ოქტომბერს არჩევანის გასაკეთებლად.